მოგესალმებით ყველას, დაბრუნდი ისევ მაფია 3-ით. მოკლედ ვერ დავამთავრე რა ეს თამაში დავიღალე, აი თქვენს დაგიღალეთ, მეც დავიღალე, ისიც დაიღალა, ესეც დაიღალა და მოკლედ პერსონაჟიც უკვე დაიღალა მე მგონი ჩემით, იმიტომ რომ ვერა და ვერ მურჩი ამ თამაშს. და რატომღაც მაუსი არის ძალიან სწრაფი და ძალიან გამერბის. ხო და მოდი უცებ ახლა დავწიოთ მაუსი ჩვენ და ამასობაში კიდე რაღაცებს მოგიყვებით. ესე იგი, ვინც არიცით, პრინციპში იცით უკვე, იმიტომ რომ ბევრჯერ მიხსენებია, მაგრამ სამსახურში, ასევე უნივერსიტეტში, ასევე ყველგან მოკლედ ფოდა რაღაცა გამოცდები რა. და ძალიან რთული პერიოდი იყო ეს თვის ბოლო, იმიტომ რომ მოიც სად არის ამის mouse game თამაში ალბათ აქ იქნება. Resume არ მინდა, ეს არ მინდა, ოფციებში უნდა იყოს წესით, display არ იქნება, game-ი, კონტროლებში უნდა იყოს. Windows-ი, mouse-ი, აგერა. მოდი დავწიოთ რაღაც აქამდე კონტროლი არ გვინდა, mouse-ი და ეგარ, წესით ესე. ნუ, ასე თუ ისე კაია რა. ესე იგი, ვინც არის თვით მოკლედ, გამოცდები მქონდა სამსახურშიც, გამოცდები მქონდა ასევე უნივერსიტეტშიც, ნუ კიდე დამჭი ერთი გამოცდა უნივერსიტეტში რაც არ დამიწერია და ხვალ მაქვს, მაგრამ მეთქი ანუ ხვალამდე რატომ მოვიცადო, იმიტომ რომ მე ხვალამდე თუ მოვიცადე, დრო აღარ მექნება იმისათვის რომ ვიდეო გადავიღოთ ხო, იმიტომ რომ როგორ რამეცი, აი, როცა ვისვენებ სამსახურიდან მაშინ მოვსწრებთ დრო იმისათვის რომ ვიდეო გადავიღო. ხო და თუ დავუშვათ ხვალაც მოვიცდიდი და ვიდეოს არ გადავიღებდი დღეს, მაშინ ფაქტიურად არ მექნებოდა დრო იმისათვის რომ ვიდეო საერთოდ გადამეღო. ხო და მაქედან გამომდინარე გადავწყვიტე რომ ბარემ მეთქი ვიდეოს გადავიღებთ ხო, გამოცდაზე მერე ვიმეცადინებ და თან კიდე საღამოსთვის ასევე ვიდეოს დავდებთ ხო და ეგ იყო ესე რომ ვთქვათ გეგმა რა, რაც მე მგონი კარგად წავა და იმედია რომ კარგად წავა ყველაფერი ხვალ გამოცდაზეც. რაები მინდა რომ გითხრათ კიდე, არ ვიცი მოკლედ რაზე გავჩერდი, არ ვიცი რაზე ვლაპარაკობდი, არ მახსოვს, იმიტომ რომ რაღაცა 2 თვე გავიდა, მე მგონი რაც ბოლოს ვიდეო გადავიღე და აზრზე არა ვარ არაფრის თუ სად გავჩერდი და როგორ გავჩერდი, მაგრამ მე მგონი ვლაპარაკობდი კორვეტზე, ვისთანაც მინდოდა რაღაცა ფოტოების გადაღება რა. და იმასაც ვლაპარაკობდი რომ მეთქი არის ხალხი, ვინც თანხას მირიცხავს კონკრეტულად ჩემს კისაჯიზე თქო. რაც მართალი იყო და ფაქტიურად ისეთი რაღაცა მოხდა რომ 1700 ლარამდე ავედი, ბოდიში მაგ კისაჯის დახმარებით, ანუ ერთ-ერთმა ადამიანმა და ასევე მეორე გოგონამ, bad girl-ი იყო ერთი და მეორე იყო კიდე ნიეგრო, მაგათმა დამიდონეტეს მაგათმა მარტო არა ჯამში რო ავიღოთ, უბრალოდ მაგათმა დაადონეს ყველაზე მეტი. ჯამში რაღაცა 1700 ლარამდე. ხო და ისეთი ამბავია ხა რომ ვფიქრობ რომ გამოვიყენო ერთთან მანქანის გასაკეთებლად, იმიტომ რომ ჭირდება რომ მანქანა გავაკეთო. უბრალოდ ერთი საქმე არის ესეთი რა. მანქანაზე არ ვიცი, კორვეტზე მე მოგიყვებით კიდე, იმიტომ რომ ძალიან გადავახტი ხა თემას. მანქანაზე არ ვიცი ჯერჯერობით როგორ და რა იქნება რა. იმიტომ რომ მე მინდოდა რომ გავამოწერა ინჟექტორები და მოვშენილიყავი მაგ საქმით. იმიტომ რომ გამოცვლილი ინჟექტორებსაც გაფუჭებული არის, რაშიც დარწმუნებული ვარ 100%-ით რომ თუ 6-ვი არა, 1 ან 2 ან 3 მაინც გაფუჭებული არის და დავამთავრებდი რა და ვსო მორჩებოდა. მე კიდე ფრესკებსაც გამოვიწერდი და ფრესკა რაღა იყო, სვეჩებს გამოვიწერდი, იმიტომ რომ სვეჩების გამოსასვლელი არის, რაც უკვე გამოწერილი მაქვს, უბრალოდ ინჟექტორები 2000 ლარამდე ჯდება და მაგის გამოწერა ჯერჯერობით არ მინდა, სანამ არ დავაზუსტებ თუ უფრო კარგად რაჭერს მანქანას. მაგას დაგეხსნით მერე. მოკლედ ვიღაცა მითხრა რომ იმათთან მუშაობო და ინფორმაცია გაქვს ჩემთვის. მარია ქვია ხო? კი? მარია ბავა. იმათთან Paul Simmons აქვს ეგ ადგილიო რა და მაგასთანო მე მხოლოდ ამდენივე თვე ვიყავიო. უნდა შეაჩერო ისო. რა უნდა შევაჩერო და რა და ნაგავს რო ყრისო იქო. წყალშიო რა. ისინი ხალხს კლავენო. Mr. Simmons არის ის როგორ უნდა გაჩუმდესო. Cleaners kept saying how they've been paid to get rid of somebody. You know when these cleaners will be around? No. But some of the other guys who work for the dump might. I'll chase down information on these cleaners, along with the rest of the dump's business. It's gonna be all right, Maria. You did the right thing. Oh, Maria, ოჯახ. ესე იგი, ნაგავში ყრიანო რაღაცა ნაგავში კი არ ყრიან კაცო ნაგავს, უბრალოდ რა ქვია? ესე იგი, ჭაობში ყრიანო რაღაცა ნაგავსო და თან კიდე ვინც არიან ეს ბჭყალებში გამწმენდებიო, მაგენს ვავალებენო რომ ხალხი მოკლანო. და მე ხა ჩვენ ვუთხარით რომ მივხედავთ მაგ საქმეს და პრობლემა არ იქნებოდა რანაირი. კაი, წავით ხა აქეთ და მოგიყვებით თან კიდე რაღაცებს. ხო, ესე იგი, მაგას რო ვაკეთებდი, ან ფიქრობდი იმას, რომ ინჟექტორებს გამოწერდა ყველაფერი მორჩებოდ, ხო, მე მამაჩემ ასე რომ ვთქვათ, შემოიღო რამდენიმე სავარაუდო რაღაცა, რაც შეიძლება დაზიანებული ყოფილიყო რა.
და სავარაუდო იყო ჯედეი აურაკაი კოროტი იყო ეგერ ჯედეი ნასოსი რომელიც როგორც ჩემი ყოველ შემთხვევაში ცოდნა გამომდინარე საწვავს აწვდის ინჟექტორებს, ნუ ინჟექტორებს თავიდან არა ჯერ ტრუბაში გადის, სადაც მე ინჟექტორებია დამაგრებული და ინჟექტორებიდან ეგ მე გადადის ცილინდრებში, სადაც მე ეს აალების სანთლები აალებს ბენზინს. დაახლოებით ეგრე ვიცი მე. და მე მგონი სწორედ ის არის ეგრე. ხო და შეიძლება ჯედეი ნასოსი იყოს გაფუჭებული და მაგიტო არ აწვდის საწვავს და მაგიტო არ იქოქება მანქანაო. ან შეიძლება წნევა არ აქვსო ცილინდრებსო რა, ან ერთსო, ან რამდენიმე ცილინდრსო და მაგისთვის ჯობია რომ ჯერ გავიგოთ თუ რა ჭირს მანქანასო და მერე უკვე ნუ პრინციპში არ უნდა მომაჩნდეს რომ გამოვიწერო ეგ ინჟექტორები, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ჯდება და არ გინდაო მეუბნება ჯობია რომ აქ იყიდო რაღაცა მეორადიო და არ მინდა ეგრე რომ ნაგავი ვიყიდო და ნაგვით გავაკეთო მანქანა, იმიტომ რომ უეჭველი ვიცი რომ მერე კიდე გაფუჭდება. პირველად რო ქონდა მსგავსი შემთხვევა და ერთი ინჟექტორი გაფუჭდა, გავაკეთე ეგრე მეორადი ინჟექტორით და მერე მიყვა მეორეც გაფუჭდა და ეხლა მესამეც კიდე გაფუჭებული არის და თუ გაკეთება არის, მაგრამ მირჩევნია მე რომ გავაკეთო კარგად და კარგით ესე რომ ვთქვათ და არა მეორადებით ისევ. და მაგიტომ მირჩევნია რომ ბარემ მეთქი ვიყიდითო რა. 6-ვეს მიუხედავად იმისა რომ რაღაცა 2000 ლარამდე ჯდება, თუმცა ჯერჯერობით როგორც გითხარით უკვე მე სადესოდ გამოწერე აალების სანთლები და ნახავ აალების სანთლები როგორ ჩამოვა, თუ ჩამოვა საერთოდ თუ არ ჩამოვა და მე უკვე როცა უკვე დავადგენ იმას თუ მანქანას რა ჭირს და 100%-ით მექნება 100%-ით ვიქნები დაზუსტებული იმაში თუ რა და როგორ ხდება, მე უკვე გამოვწერ მაგ ინჟექტორებსაც. მე მგონი ეგრე ჯობია რა, იმიტომ რომ ეხლა რო გამოვწერო ამ პირველ თავიდან რო გავამეწერა მაგ ხელაფასიანი რაღაცა და მე არ ჩამოსულიყო, უკვე ვიქნებოდი ძალიან დიდ წაგებაში. და მაგის გარდა კიდე რო ვერ გავიგო მანქანას რა ჭირს. მოიცა აქ უნდა შევანგრიოს ყველაფერი. ხო, რო ვერ გავიგო მოკლედ მანქანას რა ჭირს, ისე იქნება რომ ტყუილად ვიყიდი მაგ ინჟექტორებს და დაუშვათ შეიძლება რომ ჩახაზული იყოს რომელიმე ცილინდრი, შეიძლება რომ საერთოდ რომ ცილინდრები არ იკავებდეს წნევას და ინჟექტორების ყიდვა იქნება აი აბსოლუტურად სისულელე. აი, როგორც ჩანს მანდ ვერ შევდივარ და უეჭველი რაღაც სხვა გზა უნდა ვიპოვო. დიდი ვარაუდით იქედან უნდა გადავხდე მანდ. უბრალოდ ეხა ერთი საქმე ისაა თუ მანდ როგორ უნდა ავიდე. აჰა, პრინციპში არა მოიცა აქ კარი არის, კი, სარი არა, კარი არის. და კოროს კიდე რაც შეეხება, მოკლედ მინდოდა რომ მაგ ადამიანთან ცოტა აი მეგობრული ურთიერთობასავით ამეკავებინა, იმიტომ რომ მანქანა არის რა კარგი და თან მინდოდა რომ კიდე ფოტოებიც გადამიღო. ეხა ისე არ ფიქრობს ვიღაცამ რომ აი მანქანის გამო ვიღაცა ბიჭს ესე რომ ვთქვათ ქალივითო რა. არა, მოკლედ მარტო მანქანა არ არის, როცა ვიღაცას ერთი კარგი მანქანა ყავს და ასე შემდეგ, ანუ უმეტესობა ესე ხდება, რომ თვითონ ადამიანიც, ანუ კარგი არის რა, ანუ კარგი სასაუბრო ადამიანი და ასე შემდეგ. მაგალითად, ერთ-ერთი ბიჭი არის, 500-ელი არის ეგ ბიჭი, ვისაც ყავს GTS-ი რა. ხო და GTS-ის გარდა კიდე სხვა მანქანაც ყავს, რაც არის ძალიან ძვირიანი და მეგონა რომ ეგ ისეთი ადამიანი იქნებოდა, ვისაც აი ვერ დაელაპარაკებოდი, ვერ გამიგებდა, იმიტომ რომ ასე თუ ისე, რავი, ძალიან ძვირიანი მანქანა ყავს და ასე შემდეგ. მაგრამ პირიქით მოხდა რა, ანუ გავესაუბრე, დაველაპარაკე თან მის მანქანაზე ეგ თავად მუშაობს და ეგეც კიდე ასე თუ ისე მომეწონა, იმიტომ რომ როცა ვიღაცა თავის მანქანაზე მარტო მუშაობს, კარგი არის ესე რომ ვთქვათ. ხო და მოკლედ გავესაუბრე მაგ ადამიანს ჩემს გამოცდილებაზე და დაველაპარაკე იმაზე თუ რა სჭირს ჩემს მანქანას. და იმის მაგივრად რომ მე ვფიქრობდი არ მომისმენს ხო პირიქით, უფრო მეტად მომისმინა მაგ ადამიანმა, ვიდრე მომისმინა სხვა ადამიანმა, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა არის, რომ თითქოს ალბათ არ აქვს არანაირი შური და არანაირი მსგავსი ფიქრები იმასთან დაკავშირებით, რაც მე შეიძლება მჭირდეს, მაგრამ თუ დაელაპარაკები ის ადამიანს, ვისაც მანქანა არ აქვს, ან ვისაც ფული არ აქვს, ან რაღაც მსგავსი და შენ ხედავს, რომ რაღაც 2000 ლარს ხარჯავ მანქანაზე, რომელიც კამარო არის, რომელიც ასევე საკმაოდ იშვიათი მანქანა არის და ასე შემდეგ, შეიძლება ადამიანს ცოტა შეშურდეს რა და შეიძლება არ მოგიდგეს ისე მეგობრულად, როგორც გონია რომ მოგიდგებოდა. იმედია მიხდით ახლა რასაც გულისხმობ რა, ანუ ეგეთი სიტუაცია არის რა. და ძალიან დამეხმარა მომისმინა კიდეც და როცა სხვამ დაუშვათ არ შემომთავაზა ის რომ თუ რამე დაგჭირდაო მე დაგეხმარებიო, მაგას შემომთავაზა და ეგ ნიშნავს ძალიან ბევრს. და მაგიტომ ვუქმეთქი რომ ანუ ის არ არის მარტო რომ აი რაღაც კარგი მანქანა ყავს, მაგიტომ ვასაცამ მეგობრო თქო, ანუ ძირითად შემთხვევაში ვისაც კარგი მანქანა ყავს, ასე თუ ისე არიან თანახმარო რაღაცაში დაგეხმარონ, მაგრამ ვინც ცოტა ისეთი ხალხი არის, ანუ არც არაფერში არ გეხმარება და
არ ვიცი რა, მოკლედ ახლა მე იმაზე კი არ ვარ მარტო კიდე რომ ვიღაცისგან დახმარება მინდა და მეტი არაფერი. უბრალოდ მაინც აღვნიშნავ რომ ეგეთი რაღაცები სამწუხაროდ ხდება. კარგი, წავით ახლა ჩვენ აქეთ ამას მიხვედოთ და იქნება დავამთავროთ ეს თამაში რა, ანუ იქნება და მართლა დავამთავროთ ეს თამაში და აღარ გქონდეს ამ თამაშზე სათქმელი არაფერი უკვე. თვითონ თამაში არ არის მთლად ცუდი, უბრალოდ რაღაცნაირად ანუ არ ვიცი რა, ძალიან დიდი დრო მიაქვს და ვერ არის მთლად კარგი. აი მაგალითად ახლა ეს გვერდითი მისიები არის აბსოლუტურად სისულელე. რატო ვაკეთებ ამ გვერდით მისიებს? მეც კიდე ვერ მოდივარ აზრზე. მაგრამ რას იზამ? ანუ ისტორიასთან თითქოს არის კავშირში, მაგრამ თან კიდე არ არის კავშირში არანაირად. ოდა ეგ არის რა საქმე. ანუ შეიძლება როგორ რაღაცა იცი? ერთი იყოს აი ძალიან მაგარი ისტორიული მისია, ასე შემდეგ, ისე შემდეგ და მერე უნდა გააკეთო 6 ესეთი სისულელე მისია რა, ანუ უნდა გაზარცო რაღაცა მათი ადგილი, უნდა აფეთქო რაღაცა და მოკლედ აი დიდი ხანი უნდა იწოლო რომ მერე კიდე კარგი ისტორიის მისია ამოგიგდოს. და ანუ ეს არ მოწონს რა, ესეთი სისულელე. ოს აი მანქანა. ეგ არ მოწონს რა. ხოდა ნახოთ ახლა როგორ რა იქნება. მოიცე რა, როგორ უნდა დავაგდო ეს ირს. უნდა მოვკლა კაცო, იმიტომ რომ Q-ს დავაჭირო, ხა მოვკდება და მე როგორ გამოვკითხო. მითხარი პაპირას აკეთებსო, მაგის მე რა ჩვენ გააკეთე. ისინი შენზე ნადირობენო. შანსი არა შენ მაგათ ვერ უზამო რა ვერაფერსო. კაი, მოდი. ჩვენთან იმუშავებს. მოვკალი ზმა? რავი, შენთან უნდა იმუშაო წესით და თუ მოვკალი. კაი, აქ რამე არის ესეთი რისი აფეთქებაც მჭირდება, ან რისი აფეთქებაც შემიძლია დაუშვათ? მოდი ეს გავაკეთოთ ახლა ჩვენ უცებ. აი თან რამდენი ხანია ვიზახი რომ მეთქი რა გინდათ რომ გადავიღო ამ თამაშის მერე, რა გინდათ ისე რომ გავაკეთო, ესე რომ გავაკეთო და ვერ მოვაბი თავი. ამ თამაშის დამთავრებას ვერ მოვაბი თავი. ეს დღემდე ვერ გავიგე რა საკეთებს, მაგრამ რაღაც საკეთებს. Wiretapping node activated. მოდი ამას შევჯეთ და ამით წავიდეთ. ეხლა გავაკეთოთ ეს არ ვიცი რა მისი არის. ანა პრინციპში მოდი ახლოს სადა ვარემ ეს გავაკეთოთ. მე იმევრასაც გავაკეთებ და მე დავასრულებ უკვე ვიდეოს. წესით ამ მისიებს უნდა ვაკეთებდე ვიდეოს გარეშე, იმიტომ რომ სისულელე მისიები არის ესენი და ამ მისიებით ვიდეოს რაღაც დახარჯვა არ ღირს, უბრალოდ მინდა რომ რაღაცებზე მელაპარაკე და მეთქი რატომაც არა რა ბარემ. და მოკლედ იმ კორუც კიდე რაც შეეხება როგორც ბარემ უნდა დავასრულო, არ აღმოჩნდა ესეთი ადამიანი როგორც მე მეგონა რომ აღმოჩნდებოდა, აღმოჩნდა ასე თუ ისე თლად კაი ადამიანი ვერა. და მოკლედ გავწუდე ურთიერთობა რა მაგ ადამიანთან. არ წავალ ახლა დეტალებში როგორი იყო და რანაირი იყო, იმიტომ რომ არ არის მნიშვნელოვანი ალბათ და არც მინდა რომ ეგრე ძალიან დეტალებში წავიდე ვიღაც ადამიანზე. მაგრამ მაინც რომ იცოდეთ. აი გამოიხო აქეთ. დიდი იმედი მაქვს რომ ხვალ ან ზეგ მამაჩემი ვიღაც ადამიანს მოიყვანს, იმიტომ რომ პირადად მე არ ვიცნობ მაგ ადამიანებს. ვინც მსგავს საქმეში არის რა, ანუ ვინც აკეთებს უნდას მანქანებს, ან ვინც მსგავს რაღაცა შვება. და შესაბამისად ველოდები მაგას ან მამაჩემს როცა მოიყვანს ვიღაცას. და იმედია რომ მალე იქნება ეგ, იმიტომ რომ წინაზე უნდა რომ მოიყვანა ვიღაცა რომ გაეგო არის თუ არა წნევა ძრავში, იმის წინას უნდა რომ იმის წინას რა იმის მერე კიდე ცადა რომ ვიღაცა მოიყვანა, მაგრამ იმათ ვარო აქ არა ვარ მე საერთოდ ანუ ქალაქ არათა ვარო და მოკლედ აი სულ თავს იკავებენ სავით რა და არასდროს ვითომ არ აქვს დრო იმისათვის რომ მანქანა ნახონ. არა და მარტო მაგის გაგება მინდა. ცილინდრები არ ვიცი ჩაჩხაპნილი იქნება თუ არ იქნება, იმიტომ რომ არ მგონია რომ ეგრე მომხდარიყო. კი რა თქმა უნდა იყო მომენტი, როდესაც ბენზინი იყო გადასული ძრავის ეთში, მაგრამ არ მგონია რომ ეგრე გაეფუჭებიან, ეგრე დაეზიანებია ძრავი, რომ ჩაჩხაპნილიყო რა. ამ მანქანის პრობლემები ზოგადად არის ის, რომ აქვს ხარვეზები ინჟექტორებთან დაკავშირებით და მე მაინც მგონია რომ ინჟექტორები არის და კიდე ყოველთვის მეგონება ის ინჟექტორებია, იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაცა უარესი ჭირდეს მანქანას. და დიდი იმედი მაქვს რომ არის ინჟექტორები და ვსო.
მაგრამ მაინც მინდა რა რომ გავიგო რამდენად აქვს კომპრესია ძრავს. თუ ძრავს არანაირი კომპრესია არ აქვს, მაშინ ცუდად არის საქმე და ეგ არის და ეგ. ეხლა არ ვიცი მე აქ უნდა წავიდე თუ არა, იმიტომ რომ აქ რო წავიდე და არაფერი არ მოხდეს, მე რა ვქნა. ხო და მოდი აქეთ მივიდეთ. ნუ თქვენ რას ფიქრობთ ისე? მე მგონი მონაყოლი მაქვს ეს ამბავი, მაგრამ თუ გინდათ კიდე თავიდან მოგიყვებით, ესე იგი, როგორი თემა იყო იცი? მანქანას, ნუ პრინციპში საქმე ისაა, რომ ჩემ მანქანას არ უნდა ის რომ გაიყიდოს, იმიტომ რომ რასაც გეტყვით ახლა მაგის გამო ზუსტად. ესე იგი, დარბაზიდან გამოვედი, ფოტოები გადავიღე მანქანას, იმიტომ რომ მეთქი დავდებ და გავყიდეთ ხო და მალე გაიყიდებოდ ხო და სახლში მივდიოდი, რაღაცა 100 მეტრით ვიყავი სახლთან მოშორებით და მანქანა ჩამიქრა. და მე ისე ჩაქრო თან რომ აი ბოლი აუვიდა მანქანას, თეთრი კვამლი გამოდიოდა, ვერ მოუხერხე ვერაფერი ის თუ რა ჭირდა, ანუ აღარ იქოქებოდა რა მე საერთოდ. ხო და უთხარი მე მეთქი მომაჩემს რომ ესეთი ამბავი არის, მანქანა არ იქოქება, ვერ გავიგე რა ჭირს ხო, ჩამოვიდა, ნახა შემოწმა, ვერც იმან ვერ გავუგო ვერაფერი მანქანას და მოკლედ ეგრე დავიშალეთ რა ფაქტიურად, მანქანა ავიყვანეთ მე ეს ბუქსირის სახლამდე, დავაყენეთ იქ და მეორე დღეს მოვიდა კომპიუტერში კი ესე რომ თქვა, ანუ ვინც ამოწევს მანქანას თავისი კოდებით და რაღაცეებით. იმან ვერ გავუგო ვერაფერი, შეერთა მანქანა დიაგნოსტიკაზე, ბჭყალებში დიაგნოსტიკაზე და თქვა ეგეთი რაღაცა რომ მანქანაში არის დიზელი ჩანასხმელიო. და ჯერ ერთი რატო დაუჯერე მაგ ადამიანს არ ვიცი, მაგრამ იმიტომ რომ დიზელი თუ იქნება ჩასხმული ეგეთ მანქანაში, ფაქტია რომ ძრავს დააზიანებს და უკვე ძრავი ვეღარ იმუშავებს, მაგრამ დაუჯერე სამწუხაროდ და მოკლედ ეგეთი რაღაცა თქვა რომ ცოტა იარეო, ბენზინეო ჩაამატეო მანქანაშიო და ყველაფერი გამოსწორდებაო. და ეგეც კიდე იმიტომ თქვა რომ დიზელია მანქანაში ჩასხმულიო, რომ ზეთის სუნი იყო და ზეთის სუნი იმიტომ იყო რომ ბენზინი იყო გადასული ძრავის ზეთში და ფაქტიურად ხა მე მგონი მანქანა ფაქტიურად მუშაობდა ზეთზე. ნუ შეიძლება ხა მართლა აგრეოდა რომ მართლა დიზელი არისო მანქანაში ჩასხმულიო და ასე შემდეგ, მაგრამ თუ კომპიუტერზე აერთებ მანქანას, როგორ გერევა ის რომ ინჟექტორების კოდი ამოაგდო. ან რაღაც ეგეთი მსგავსი, ნუ არ ვიცი. მაგრამ სამწუხაროდ დაუჯერე მაგ ადამიანს. მანქანა ვატარე რამდენიმე კილომეტრი, ალბათ 5 კილომეტრი მაქსიმუმ. ოღონ ეგ 5 კილომეტრის მანძილზე არ გავაბოლია და არაფერი არ ქონია პრობლემა. უბრალოდ სახლში რომ მოვედი მერე და მანქანა დავაყენე. საღამოს ვიფიქრე რომ მოდი რას ვიზამ ხა იცი გარეთ გავალთქო, გავტესტავ მანქანა რა შვება და როგორ შვება, იმიტომ რომ იმ კაცმა ხომ მითხრა მაინც რომ უნდა მეტარებინა მანქანა, იქიდან გამომდინარე რომ ძრავისში კი არა დიზელი იყო ჩასხმული და ვიღაცამ დიზელი ჩამისხა. და თან ტარების პროცესში ეგ დიზელი გავა მანქანიდან თქო რა და დავქოქე მანქანა, ცოტა რაღაცა გაუჭირდა მანქანას დაქოქვასავით, მაგრამ ვიფიქრე რომ მეთქი ნუ არ აუშვებს რაღაცა პატარა მხარვეზი იქნება და გამოსწორდება მისი თქო. გავედი მაინც გარეთ და გარეთ რო გავედი, გავიარეს რაღაცა 1 კილომეტრი და ჩაქრა ეს მანქანა, ისევ თეთრი ბოლი გაუშვა და მოკლედ გაჩერდა რა სამუდამოდ. სამწუხაროდ. ხო და მე ისე მომაჩემს დაურეკე, მოვიდა მომაჩემიც და ვერ გაიგო რა ვერაფერი. და სანამ მომაჩემი მოვიდოდა იქ კიდე დამინახეს რამდენიმე ბიჭებმა, ვინც ასე თუ ისე მეგონი მანქანას იცნობდა რა და კაპოტი რომ მქონდა ახთილი მანქანაზე მკითხეს რამე ხოლმე ჭირდებაო და ძალიან დიდი მადლობი ვარ მაგ ბიჭებს რომ ეგრე ყურადღება მოაქციეს. ხო და მეთქი რა ვიცი თუ შეძლებთ დახმარებას, რაღაცა პრობლემა აქვს ხო რა მანქანას ხო და მოვიდნენ მე ეგ ბიჭები და სადაც დახმარება ყველანაირად, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან გაუგებარი პრობლემა ჰქონდა რა, ანუ ვერ გავუგო ვერავინ. ეგრე რომ თეთრად ბოლავდა მე საერთოდ მეგონა რომ მეთქი ძრავიერი დასტუკული თქვა და აი სო მორჩა მანქანის უკვე ტარება აღარ შეიძლება და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოოდ რომ მოვიდა მომაჩემი სანამ ის ბიჭები მელაპარაკებოდნენ, თქვა ეგეთი რაღაც, თქვა რა პრინციპში. ანუ წავიყვანეთ მანქანა სოფელში. რამდენიმე კვირა მე სოფელში იყო გაჩერებული, რომ აი მანქანა ბოლავდა თეთრად და კიდე ანუ გადახურებასავით იყო რა, ძალიან ცხელდებოდა ესე რომ ვთქვათ. ხო და სოფელში რამდენიმე კვირა რო იყო, მე გავიკითხე უკვე სოციალურ ქსელში, გავიკითხე Facebook-ში, ხალხს კიდევ ვკითხე, ვისაც ვიცნობდი რომ მეთქი მანქანას ხო არიცი დაჭირს, იმიტომ რომ ესე და ესე რაღაცა დაემართეთქო და ყველამ ფაქტიურად კამეროების ჯგუფში მითხრეს, რომ მანქანის წელი მითხარიო, რომ წლიანი არისო და გეტყვით თუ რა ჭირსო რა. ხო და წელი რო უთხარი რომ მეთქი 11-იანი არისო, ეგრევე თქვეს რომ ეგ უეჭველი იქნება ინჟექტორების ბრალი და რომელიღაც ინჟექტორი გამოცვალეო. მაგიტომაც მე დაურეკე ერთ ადამიანს, ვინც ძალიან რკვევა მანქანებში და მით უმეტეს მეხუთე თაობაში და ზუსტად იგივე რაღაცა მითხრა მაგანაც რომ ინჟექტორების ბრალი არის და მიდი ერთი წელი გამოცვალეო. და მაგისგან ზუსტად ვიყიდე ერთი წელი ინჟექტორი და მე ეგ შევცვალეთ მეც და ნუ მე და მომაჩემო. ისინი მოკალიო ხო? ისინი ცუდი ხალხი იყო ხო? რაღაცას უნდა აკეთებდი კარგად. Mr. Simmons will have to come around.
თუ კიდე გააგრძელებ მაგასო, ანუ მისტერ სიმონსი გამოვა. მოიცა არ დამთავრებია, კიდე დარჩა? ეგ სხვა რაღაცაა საერთოდ. აქეთ არაფერი არ ხდება. ანუ ფაქტია, რომ რაღაცა უნდა გავაკეთო ამ ადამიანთან. ეს რა არის? Satini at the train yard. Time to end this one way. ნუ კაი. ჯანდაბოს მანდ მივალ. ნახოთ რა ხდება. ხოდა შევცვალე ეგ ინჟექტორი. მე მანქანა დაიქოქო ჩაულებრივად, ანუ პრობლემა არ ქონია არანაირი. და ეგრევე როგორც კი მანქანა დავქოქე, წავედი და გამოცვალე ძრავის ზეთი. ძრავის ზეთში იყო რამდენიმე, ნუ ბევრი არ იყო, მაგრამ იყო რა ბენზინი გადასული. და ძრავის ზეთში რომ ანუ ძრავის ზეთი რომ გამოცვალე ფაქტიურად, მე უკვე დავიწყო მანქანის წერება ჩაულებრივად. დაახლოებით 3 ან 4 თვე მანქანა დადიოდა ისე რომ არაფერი არ ჭირდა საერთოდ. ანუ არც პერებოი ქონია, არც პერებოია ხო თუ აბოლოდი პერებოია ხო. ანუ ეგ არ ქონია ყოველ შემთხვევაში და ანუ არაფერი რა, ჩაულებრივად მანქანა მოძრაობდა, დადიოდა ისე რომ უხარვეზო იყო. მაგრამ მაგ 2 თუ 3 თვის შემდეგ ისეთი რაღაცა მოხდა, რომ უცებ მანქანა კიდე გაჩერდა. ანუ სამსახურიდან მოვდიოდი, თან კიდე ესეთი თემა იყო, რომ ერთი ადამიანი მელაპარაკებოდა მანქანის ყიდვაზე. ნუ ფული არ ქონდა, მაგრამ სიცხეზე გამოვიტანო რა და მანქანას ვიყიდიო. და მეთქი ანუ არა პრობლემა, უბრალოდ ჭირდება მე დაახლოებით 7000 იმისათვის, რომ შენ მანქანა მოყიდოთ, ხო და მაშინ დამელოდეო 1-2 თვეო და მანქანასო ვიყიდიო. იმიტომ რომ დავაგროვებო რა ზუსტად იმდენ თანხას, ამდენი შენ გინდაო. და მეთქი ანუ არ არის პრობლემა. და როცა ფაქტიურად ხლად ვერ ვაპირებდი გაყიდოს, მაგრამ თითქმის უკვე ვიყავი მაგ პროცესში, რომ მანქანა უნდა გამეყიდა, სამსახურიდან მოვედი სახლში და მანქანა გაფუჭდა. ანუ გარაჟში დავაყენე თუ არა, მანქანა ჩაქვრა. ძალა დაკარგა, მე მგონი ეგ იმიტომ მოხდა, რომ კომპიუტერმა უთხრა ფაქტიურად მანქანას რომ გაჩერდიო, იმისათვის რომ ძრავი არ დაზიანებულიყო მთლიანად. ხო და მანქანა რომ გაჩერდა, მე უკვე ანუ დაგქოქო ცადე ერთხელ და აღარ დაიქოქო. მე მეორე დღეს ვიფიქრე რომ მეთქი ან ჩხარა ვატარებდი და მაგიტო გახურდა მანქანის ძრავი და შეიძლება ხვალ ჩაერთოსკო რა, ან დაიქოქოსკო. და მაგიტო ცადე მეორე დღეს დაგქოქო. და დაიქოქა რა, მაგრამ ჩაქვრა ეგრევე. ანუ რამდენიმე წამში ჩაქვრა დაგქოქოს მერე. მაგის მერე აღარც მივყარები ვარ მანქანას, მაგრამ მამაჩემმა კიდე მოიყვანა ის იგივე კაცი. ვისთანაც ვინც უბრალოდ ცუდი დიაგნოსტიკა დაუშვა მანქანას და თქვა რომ ამაშიო ის არისო დიზელიო. აი. აუ ეხა არ მომკლანა მათმა და არ დავეძებ მაგ. მიდი. აუ კაი რა. ხო მოკლედ და ეგ ადამიანი რომ მოიყვანა, მაგ ადამიანმა თქვა ეგეთი რაღაცა რომ ამ მანქანას ეხა აქვსო 2 ინჟექტორის პრობლემაო. ხო და თუ ეგრე იცოდი თავიდან და თუ ეგრე გიგდებდა კოდებს იმასთან დაკავშირებით რომ მანქანას ინჟექტორის პრობლემა შეიძლება ქონოდა, მაშინ რატო არ თქვი თავიდან რომ მანქანას ინჟექტორის პრობლემა ქონდა, შესაბამისად არ ვატარებდით მანქანას და დავტოვებდით ისე სადაც იყო, ან იქ სადაც იყო და არ მექნებოდა მაინც იმის იმედი რომ მეთქი აუ დიზელია და მანქანას რო ვატარებ, მე ეგ დიზელი გავა მანქანიდან თქო რა, ანუ ხო ხვდებით ეხა თქვენც. და ეგრე არ უთქვია რა იმ ადამიანს თავიდანვე, მაგრამ მე მითხრა. და მე უკვე გვიანი იყო მაგისთვის რომ ეგ თქვა. იმიტომ რომ მანქანას უკვე ზიანი მიღებული ქონდა და ძალიან ცუდი არის რა, ანუ ეგეთი რაღაცეები. ძალიან ცუდი არის. ეხა კიდე როგორც გითხარით, რაღაც გავაკეთე, სვეჩები გამოვწერე. ნახოთ სვეჩები რამდენ ხანს შემოვა, ჯერჯერობით სვეჩებს რაც შეეხება, ანუ არ ვაპირებ რომ სვეჩი მოიცეს ამით. არ ვაპირებ რომ სვეჩები დავაგო, უბრალოდ სადესოდ გამოვწერე სვეჩები ორიგინალები არის GM-ის, ანუ Chevrolet-ის ორიგინალებია, რაც ეყენა ამ მანქანას ზოგადად თავიდანვე. და მიდი ბიჭო, მოკალი, რას აკეთებ? მოვიდნენ უკვე. მიდი რა მოკალი მალე ახლა. ეგ არის всё. ანუ თავარი თუ მოკალი, მე უკვე მორჩება რა. ეგ არის, დავიყვარეთ უკვე ეს ადგილი. და როცა უკვე გავარკვევ წნევას იკავებს თუ არა ჩემი ძრავი, აი მე ეს რა არის assign to Cassandra, Cassandra-ს მივიცეთ მოკლედ მე რა შემჭირდება. მე უკვე გამოვწერ ინჟექტორებსაც, რაც ძალიან ძვირი ჯდება, მაგრამ არ აუშვს. მანქანა რო გავაკეთო, საჭირო არის რა.
და მაგდენი თანხა თუ დავახარჯე მე უკვე აღარ ისე მანქანას გავყვიდი თუ არა, მაგრამ მინდა რომ მანქანა გავყვიდო იმის გამო რომ მე ასე თუ ისე განვითარდე და უკეთესი და უკეთესი ვიყიდო. ანუ ამას თუ გავყვიდი მე უკვე ვიყიდი ალბათ Toyota Camry-ს, სადაც 21-იანს ან 22-იანს Toyota Camry-დან დაეტაკა ის. Toyota Camry-დან მე შეიძლება ვიყიდო 6-2 Camaro და 6-2 Camaro-დან მე შეიძლება ვიყიდო უკვე Corvette. ძალიან დიდი გადახტომა იქნება, მაგრამ ნახოთ რა მოკლედ არ ვიცი ზუსტად. ეს გამოძიება თავიდან უცვლად მიდიოდაო. ხალხმა ყველაფერი გააკეთა, რომ იქიდან ან ხელი შეეშალათო. ვიღაცა ოფისში შევიდა და ყველაფერი მოიპარესო. მაგრამ არა მარტო ყველა ფაილი მოიპარეს, ასევე გადასაღები მოწყობილობებიც მოიპარესო რა, ანუ ვიდეო და რაღაცეები. აი ეს მოვჩით ახლა, მაგრამ შემიძლია რომ ამას დაველაპარაკო თუ არა? იმიტომ რომ მეტი ისეთი არაფერი არ არის ხა ამ ნაწილში დარჩენილი და ესენი გვერდითი მისიები არის ამათ დაწყება ნამდვილად არ მინდა. ეს არის DLC დარწმუნებული ვარ მაგაში და არც DLC დაწყება არ მინდა, ესეც DLC არის, ამით დაწყებაც არ მინდა, იმიტომ რომ სისულელე იქნება ხა ჩემთვის ესენი, ესეც თორსები DLC არის. აი ჩაჯექი და მივიდეთ ხა იქ ისევ და ვნახოთ თუ რა სიზამს. მოგეთ ღმერთს მაქნას რა, რომ მანქანას არ ჭირდეს არაფერი რა და მანქანა გაკეთდეს. სხვა აუ რა იდიოტი ხალხია. კაი, დავიკიდოთ. ცუდი არის რა, ან ძალიან ცუდი არის, როდესაც ამდენ თანხას ახარჯავ მანქანას და მე კიდე ისე აღმოჩნდება, რომ კიდე გაფუჭებული არის მანქანა და ნუ არ უშველა რა მაგდენ თანხის დახარჯვა. ამიტომაც მინდა რომ ბარემ გავარკვიო და თუ ვიცი რომ გაკეთდება, ნუ გაკეთდება და ჯანდაბას კარგი არის, მაგრამ თუ არ გაკეთდება, მაშინ რა აზრი აქვს რა, ნუ რატო დავახარჯო ამდენი ფული, რაღაც 2100 ლარი რატო დავახარჯო მანქანის გაკეთებას. თან გამოწერას ვაპირებ და პლუს ეგ გამოწერა კიდე ცალკე რისკი არის მაგისთვის. მაგრამ თუ კეთდება, მე მანქანას არაფერი აღარ ექნება გასაკეთებელი, ისეთ სერიოზული. აუ, ამან ხო ტვინი წაიღო რა, კიდე რაღა უნდა გავაკეთო, მეტი ვერ გავიგე. კაი, რა დამჭა, აი რამეს ეხა ხედა, ანუ ვერ ხედავ მე და თქვენ ხედავთ თუ არ ვიცი. ეს არის კასანდრა, ამასთან არაფერი არ მაქვს საქმე, არ ვიქულ, ესეც არ მაქვს ამასთან არაფერი საქმე. სემის რენოვაციები, არც ამასთან არაფერი საქმე არ მაქვს, იმიტომ რომ ეგ რენოვაცია არის და რაშვაშია რამესთან. Talk to Haroldi, ამასთანაც არანაირი საქმე არ მაქვს. Talk to Donovan, ამასთანაც არაფერი არ მინდა წესით. ან ამას უნდა დაველაპარაკო, მე მგონი ესეც ითვლება რაღაც მისიაში. კაი, find and destroy garbage. ანუ კიდე დამჭა რაღაცა რა, რაც არ ამიფეთქებიან, არ დამესრულებიან. და მე მგონი აქ რო წერია 1025, ეს უნდა დავასრულო ბოლომდე. მაგრამ ეხლა რო არ მახსოვს უკვე სად არის ეგენი? ანუ ეგ ადგილები რაც გავანადგურე, ალბათ აქ იქნება რამე? კაი, მოკლედ ამაზე ხა აღარ მოგაწყენთ უკვე ამას მე ვიდეოს გარეშე გადავიღებ და ვიდეოს გარეშე გავაკეთებ უფრო სწორედ. იმიტომ რომ ძალიან სისულელე იქნება ხა აქეთ მოდიალი და მჯობია რომ ვიდეო დავასრულო. მანამდე თქვენ მითხარით თუ რას ფიქრობთ და რა როგორ იქნება, რა შეიძლება მეორე გაჩერებას კიდე მანქანაზე მართლა. მეორეჯერ რო გაჩერდა მანქანა უკვე აღარ მიტარებია და აღარ გამიყევია საერთოდ მანქანა და არაფერი არ გამიკეთებია, ანუ გაჩერდა და გაჩერდა. დაკოქოცადა ერთი, იმიტომ რომ მაინტერესებდა რა იქნება, ანუ რა მოხდებოდა, მაგრამ აღარ დაიქოქო და გავანებებ მე თავი, იმიტომ რომ მეთქი კიდე არ გავუფუჭო და კიდე რაღაცა ვარესი არ გავუკეთო თქო. და ანუ ეგ იყო და ეგ. ამის ეს კიდე რა შეიძლება, მე მგონი ის წითელი რაღაცა რომ მიდიოდა, თუ დააკვირდით რამდენიმე წუთის წინ, მე რო იმ კამაზით დავდიოდი ესე რომ ვთქვათ, მაგ კამაზით სიარულის დროს გამოჩნდა ერთი რაღაც მეორე კამაზი, რომელიც იყო წითელი და მესროდა. და მე მგონი ეგ უნდა გამოჩერებია და ეგ უნდა მომეტაცებიან, მომეპარა, არ ვიცი. რატომ მიხდები წინ? კაი, მოკლედ დამიწერეთ თქვენ რას ფიქრობთ მართლა ამ პრობლემასთან დაკავშირებით, რაც ჩემს მანქანას ახლა ჭირს. თუ რაიმე იდეები გაქვთ, რაც შეიძლება რომ ჭირდეს, ან თუ რაიმე იდეები გაქვთ, რაც შეიძლება რომ გამოვასწოროს, ეგეც მითხარით. ეხლა წავიდით, წარმატებები ყველას და დროებით.